1 1 2 გისმენ. გამარჯობა, დავადე წარიგ. მადლობ თქვენც ასევე, გისმენთ. ანუ ჩვენ დიღომში გვაქვს მაგარი ფართი და თუ იქ თუ მოხვალთ მაგრა გაასწორებთ. კარგით ბატონო, მადლობ, ჩვენ მუშაობთ, ვერ მოვალთ. კარგად რადებოდეთ. სასიამოვნო ღამეს გისურვებთ. კაი გოგო ხარ. გათხოვირი ხარ? არა ქალბატონო, არა ქალბატონო. რა ხნისა ხარ? ქალბატონო, სამწუხაროდ მე ამის თქვის უფლება არ მაქვს. მიმდინარე ზარებს უნდა ვუპასუხოთ. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, უკაცრავად. მე გასწავლი კაცო რაღაცას. ცუდი კი არ არის, ჯადუ არ არის, არაფერი არ არის. მესმის ქალბატონო. მისმინე, შენ ხელში რაც მოხვდება ძაფი მარყუჟის სახით, ის უნდა გახსნა უმაღლესად, არ უნდა გაჭრა. გამიგე? კარგით ქალბატონო. გინდა ბამბანერკა იყოს, გინდა სხვადასხვა საქსოვი ძაფები, უმაღლესად ნემსის წვერით გახსენი, მეტი არაფერი. კაი, ბედი ღმალი მოგცეს. გმადლობთ, მშვიდობიან დღეს გისურვებთ ქალბატონო. 1 1 2 გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ, გისმენთ ბატონო. სააკაძის მეორე დანაზე რდგება რატო საგზაო შემთხვევა უკნიდან ტაქსის მძღოლმა დამარტყა. დაშავებული არის ბატონო ნომერი. ძეგთან ვდგევარ. დაშავებული არა, მანქანაა დაშავებული. ნომერი შეგიძლიათ მითხრათ? ჩემი? თქვენი მანქანის ნომერი. კი ბატონო, L L T L L ლავრენტი, ლავრენტი, ტრუსიკი. 1 1 2 გისმენთ? ალო. დიახ. სასწრაფოა. დიახ, გამოძახება გნებავთ? დიახ, დიახ. რომელი ქალაქია? რომელი საათია? მიდი გაიგე. საათი 7:30-იო. რომელი ქალაქია, ქალბატონო? რომელი საათია ბიჭო, დაიგე. 7:30-ია. ქალაქი რომელია, ქალაქი? ქალაქი ხაშურია, ხაშური. 1 1 2 გისმენთ. ალო. გისმენთ. გამარჯობათ. უკაცრავად გაწუხავთ. თუ შეიძლება ფასიანი ტაქსის ნომერი თუ იცით? უფასო ტაქსი არის რომელიმე? 1 1 2 გისმენთ. მადლობა ღმერთს რომ ისმენთ შვილო. გამარჯობათ, გისმენთ. გაწუხებთ? დიახ. დედოფალი მომავალი საქართველოსი. არა მაქვს პრობლემა. დიახ. მე ხალხის პრობლემა მაქვს. ნახე რა ხდება. ერთადერთი ვინც ადგენს მისმენ, თქვენ ახართ გენაცვალე. მე ხალხის ბედი მაინტერესებს. კარგით, ქალბატონო ეთერი, ერთი წუთით ამ ეტაპზე ჩვენი დახმარება ხომ არ გსჭირდებათ? სასწრაფო, სახანძრო, საპატრულო. იცი, არ მომისმინეთ. თქვენ მარტო გაინტერესებთ. და საქართველოს ბედი არა. წინასწარმეტყველებები არ შედის ჩვენს კომპეტენციაში სამწუხაროდ. შვილო, მაშინ ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა თქვენც ასევე, დაგემშვიდობებით. 1 1 2 გისმენთ. გამარჯობა, სასწრაფოს გამოძახება. გამარჯობა, საიდან გვიკავშირდებით ბატონო? მობილურიდან. 1 1 2 გისმენთ. რა ხდება ეს? უცხოურმა კრაზანამ მიკბინა და საშიშიაო და უცხოური კრაზანა რას ნიშნავს ბატონო? აი ადრე ტელევიზორში რაღა კრაზანები იყო შემოსული და როკ-ბეცო კაცაკლა. და როგორია ეს უცხოური კრაზანა ბატონო? მყავს, პიჩკაში მყავ, მაქა დიდი არის. თავს როგორ გრძნობთ ბატონო? მაღონებს. რა გჭირთ? მაღონებს კლავი. ბატონო, სასწრაფო გამოსულია თქვენი მისამართით, უბრალოდ ვაზუსტებ ინფორმაციას და ეს მაღონებს რას ნიშნავს ბატონო? კნეცის, რავი, გამომტეხავ, გამომტეხავ. ანუ გაქვთ შეშუპება და კიდევ? შეშუპება მაქვს და ცოტა ტეხიარობაა. ტეხიარობა რა არის ბატონო? ანუ რას გრძნობთ ეს? გამოკნესის რა, რა ვიცი. რა ვიცი. ალო, 112 გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ ახალ წელს.